Mariam Pavliashvili. Mas mouzia dueti. Dueti shesruleba mouzia segi Mariams. Da shegvisruleps iseve Nutsa skolelis outsiderta Irakli Maruashvilitan ertat. Ktkhovt. Მე ვარ მარიამ პავლიაშვილი, 16 წლის, თბილისიდან. ჩემი პირადი ნომერია 4. ყველაზე ძალიან დავამახსოვრდა პარასკევის დღე, მეორე ტურის, როდესაც ვღეროდი მიუზიკალ ჩიკაგოდან სიმღერას და მეკეთა პარიკი, რომელიც ძრებოდა და ძალიან გამაწვალა. გამარჯობა მარიამ, თქვი რა სამკმე? როგორ ხარ? კარგად, თავად. Şey როგორ ხარ? Şeradi. როგორ განწყობაზე ხარ? Sponsor ძალიან კარგია, ამდენი. მოგენათ რა უკვე? Real Deck-იდან. კაი, რაღაც რეგულარად გმას რადიო. შენ ორივე ფანტასტიკურ განწყობაზე ვართ. შენ გეტყობა რა კაი ხასიათზე ხარ და გაიგინე ხო? რა შეგვისრულებთ? დღეს შევასრულებთ ჩვენთვის საყვარელ მიუზიკლიდან, Moulin Rouge-დან და ალბათ ყველასთვის საყვარელ მიუზიკლიდან სიმღერას ქამოთ მე. წარმატებას გისურვებთ. Come on.
ჩემი შეხედულება და ჩემი აზრი არ გამოხატო ირაკლი მე შენს არტისტულობაზე უკომე აი არ ვიცი ძალიან არტისტული ხარ ძალიან ნიჭიერი ხარ დიდი მადლობა და მე ვამბობდი რომ ამით არაფერი არ მთავრდება შენ ისე წარდექი მაყურებლების წინაშე იმედის ახსე პირდაპირ ეთერში და ამისთვის დიდი მადლობა ფენს თუ კიდევ გეუბნები რომ არაფერი არ მთავრდება ამით და მარიამზე მინდა კიდევ თქვა რომ არაჩეულებრივი პარტნიორია ძალიან დიდი დიაპაზონის პატრონია და მისი პირადი ნომერია მარიამ თავად გამოაცხადა 4 დაუმესიჯეთ მარიამს და გადაარჩინეთ რათა ის გადავიდეს ფინალში და დიდი მადლობა თქვენ დღევანდელი მოგესალმებით ახლა რეკლამის დროა არ გადართოთ ჩვენ მალე დავბრუნდებით